Rashetris Akali, Canon de Blubas Rogat, Shesahebus, Tisa, the Janta to Saministro, Shesabams, Canon Project, the Mushaubau, Kodaitz, as congratulate Alebzek, Mamala, Arsaubrov, and Tumsa. Specialist Epsuk, apt, check it, Hobby, as a problem at Tursaket, but came Imasa Heleben, Rom, Canon de Bluba, Matimon, the Zilobis Garish, Mushaldeba. Tamarzi Claurinatia Hartashulit, and Nikat Evelit, the Talibit. საქართველოს კანონი ჯანმრთელობის დაცვის შესახებ მხოლოდ 4 მუხლი და რამდენიმე წინადადება. ეს არის ის საკანონმდებლო რეგულაცია, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში ამ დროისთვის ინვიტრო განაყოფიერების საკითხი რეგულირდება. თუმცა უკვე ცნობილია, რომ ჯანდაცვისა და იუსტიციის სამინისტროები სუროგაციის შესახებ ახალ კანონ პროექტზე მუშაობენ. ინვიტრო განაყოფიერების კლინიკები და სფეროს სპეციალისტები ამ მიმართულებით სწორედ საკანონმდებლო ბაზის შექმნის აუცილებლობაზე საუბრობენ. დასარეგულირებელ პრობლემებს შორის კი ოჯახს, დონორსა და სუროგატ შორის გასაფორმებელი ხელშეკრულების საკითხს ასახელებენ. ისეთნაირად უნდა მოხდეს თანამშრომლობის საფუძველზე, რომ ამ პროცესში მონაწილე ყველა რგოლი იყოს დაცული, არ მოხდეს არც ერთი რგოლის, ეს არის პაციენტი, სუროგატი, ექიმი, დონორი, ბავშვი, სახელმწიფო, არც ერთი რგოლი არ იყოს დისკრიმინირებული. Canon project მუშაობის specialist is a specialist in the association of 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 the association შეზღუდულია ინვიტრო განაყოფიერების ერთ სტაზე მიღებული ემბრიონების რაოდენობა. Ექიმი რეპროდუქტოლოგი არსენ გვენეტაძე ამბობს, რომ კანონ პროექტის მომზადების პროცესში მათ სამინისტროებს უკვე მიაწოდეს საკუთარი მოსაზრებები. ერთ-ერთი საკითხი, რაც შესაძლოა ახალმა კანონ პროექტმა დაარეგულიროს, რეპროდუქციული ტექნოლოგიების სარგებლობის მსურველი ქალბატონების ასაკია. Ჩვენი მოსაზრებით 51 წელი იყო ერთ-ერთი განხილვა, რომ 51 წლის შემდეგ ინვიტრო განაყოფიერება არ იყოს, ასე ვთქვათ, კანონის მიხედვით შესაძლებელი. Reproductive technology is a very important thing. The government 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 Rata, ასე ვთქვათ, ეს ფერო ძალიან რთული ფერო გარკვეულ ნორმატიულ სისტემაში მოექცეს. Პირველი ცვლილება ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაედგეს მოწესრიგების, ამ დარგის მოწესრიგების, რადგან არანაირად არ რეგულირდება. Ჩვენ გავცეთ რეკომენდაციების ხასიათს და ამაზე იმსჯელებს პარლამენტი, რომ თუნდაც გაფორმდეს ოფიციალური ხელშეკრულება. Rashetslis ახალი კანონის სუროგაციის შესახებ ქვეყანაში მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც იუსტიციისა და ჯანდაცვის სამინისტროები კანონ პროექტზე მუშაობას დაასრულებენ.